ერთი პატარა კარგი რაღაცაც შეგვიძლია გამოვიტანოთ კიდევ აქედან, რადგან უკვე დავადგინეთ, რომ აი ეს სამკუთხედი არის აი ამ სამკუთხედის მსგავსი, და რადგან დავადგინეთ ასევე, რომ ეს სამკუთხედი არის ამ სამკუთხედის მსგავსი, ერთი დამოკიდებულება შეგვიძლია ვიპოვოთ კიდევ. კერძოდ, ვიცით, რომ რადგან ეს სამკუთხედები მსგავსია, მაშინ შემიძლია ვთქვა მე, რომ A ისე შეეფარდება B-ს, რაც ერთხელ უკვე დავწერე, მოდი აი ისე ადგილს გამოყოფ და იქ ჩავწერ მაგ ყველაფერს. აი აქ მე მგონი ვიკმარებ ამ ადგილს. შემიძლია დავწერო, რომ A ისე შეეფარდება B-ს, როგორც ერთმანეთის ტოლი კუთხის მოპირდაპირე გვერდები, ხო? ანუ ერთმანეთის შესაბამისი გვერდები, ხო? A და B არის ერთმანეთის შესაბამისი გვერდები, ასევე აი ეს ქვედა გვერდი და ეს ქვედა გვერდია, რაც გამოვიყენეთ უკვე, და ასევე აი ეს სიმაღლე და ეს სიმაღლე. ეხლა ეს სიმაღლე რა არის? სიმდრეში ეს სიმაღლე არის სხეულის სიმაღლე, ხო? იმიტომ რომ უბრალოდ აი ესე პარალელურად ოპტიკური ღერძის პარალელურად მოდის აი ეს მონაკვეთი, რაც ნიშნავს, რომ ზუსტად იმეორებს აი აქაც სხეულის სიმაღლეს. ამიტომ ამას თუ დავარქმევთ h, თქვა, არ ვიცი, მოდი პატარა d-ს დავწერ, რაც მინიშნება იქნება იმის, რომ მართლაც სხეულზეა საუბარი, იმიტომ რომ გვახსოვს, რომ d მანძილის სხეულთანაა დაკავშირებული და გავიმარტიოთ საქმე ეგრე. ესე იგი, ეს არის სხეულის სიმაღლე, ამიტომ აი ესეც იქნება უბრალოდ სხეულის სიმაღლე hd დავარქვათ ამას. და ამ დროს s არის გამოსახულების სიმაღლე, ხო? თვითონაა ეს გამოსახულება, პირდაპირ გამოსახულება, ამიტომ ეს იქნება hf გამოსახულების სიმაღლე. და მე შემიძლია ვთქვა, რომ a შეფარდებული b-სთან იგივეა, რაც hd შეფარდებული hf-თან. ანუ სხეულის სიმაღლე შეფარდებული გამოსახულების სიმაღლესთან. და ამ დროს მე დავადგინე, რომ a შეფარდებული b-სთან ასევე ტოლი არის d შეფარდებული f-თან, ხო? d შეფარდებული f-თან. ანუ მანძილის ხეულსა და ლინზას შორის არის d, მანძილი გამოსახულებასა და ლინზას შორის არის პატარა f-ი. ესე იგი, მე მივიღე ძალიან საინტერესო და ამაზე დამოკიდებულება, ცალკე დავწერ აი აქ, რომ თურმე მანძილი სხეულსა და ლინზას შორის, გაყოფილი მანძილზე გამოსახულებასა და ლინზას შორის, არის იგივე, რაც სხეულის სიმაღლე, აი სხეულს მივაწერ, შეფარდებული გამოსახულების სიმაღლესთან. საკმაოდ კარგი მნიშვნელოვანი დამოკიდებულება, რომელიც ასევე გამოსადეგი იქნება მომავალში.